მშვიდობისა მეგობრებო, გესმით ჩემი ხმა? დიდი მადლობა, რომ დღეს აქ ჩვენთან ხართ, იმისათვის, რომ ყველამ ერთად მივულოცოთ დაბადების დღე საშემსრულებლო ხელოვნების ისტორიაში და მსოფლიოს ყველა დროის უდიდეს მომღერლების ათეულში შესულ ბადა ბურჯულაძეს. საქართველოს სახალხო არტისტის წოდებით დაწყებული, მას მიღებული აქვს თითქმის ყველა საერთაშორისო ჯილდო, რაც კი არსებობს ამ სფეროში. მათ შორის ავსტრიის პირველი ხარისხის საპატიო ჯვარი, იტალიის უმაღლესი სახელმწიფო ჯილდო, კომენდატორის წოდება, 2014 წელს მიენიჭა ხელოვნებისა და მეცნიერების საერთაშორისო აკადემიის ემაას აკადემიკოსის წოდება, გერმანიის სახალხო არტისტის გამერზინგერის წოდება. ბადა ბურჯულაძე არის ღირსების ორდენის ორგზისა და ბრწყინვალების ორდენის კავალერი. 2008 წელს კი თბილისის ოპერის თეატრის წინ მისი სახელობის ვარსკვლავი გაიხსნა. დღეს სწორედ ამ ვარსკვლავის წინ დგას ჩვენი სცენა, უფრო სწორედ სატვირთო მანქანა, მაგრამ ამას გულის წვეტით არ ვამბობთ, რადგან ჩვენ დღეს ნამდვილი სახალხო საიუბილეო საღამო გვაქვს და დღეს ამ სატვირთო მანქანაზე ჩვენი სცენა ბევრად უფრო თბილია, ვიდრე პოლიტიკურ ცენზურას დამორჩილებული ოპერის თეატრი. ბადა ბურჯულაძე საერთაშორისო თეატრების შეთავაზებას, რომელიმე ცნობილ სცენაზე აღენიშნა 70 წლის იუბილე, არ დათანხმდა. მან თქვა, რომ აქ უნდა ყოფილიყო თავის ხალხთან და დარჩა რუსთაველის აქციებზე, დარჩა ჩვენთან ერთად. მართალია, თბილისის ოპერამ არ გაუღო კარი მსოფლიო ბანკს, მაგრამ ჩვენ გავუღეთ მას გულის კარი დიდი ხნის წინ და დღეს ამდენი ადამიანი
საქმიანი მოვიდა მისთვის მისალოცად. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მუსიკალური ნომერი, რომელსაც ახალი თაობის მომღერლები წარმოგიდგენენ. საღამოს გახსნის არაჩვეულებრივი ანა ფალავანდიშვილი, რომელმაც თითოეულ ჩვენგანს თავი დაამახსოვრა მიმის პარტიის შესანიშნავი შესრულებით ოპერაში ბოჰემა. ანას მომავალ სეზონზე უკვე მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო სცენა ელოდება. ახლა იგი წარსდგება თქვენს წინაშე და შეასრულებს არიას ჯაკომო პუჩინის ოპერიდან ჯანის კიკი o mio bambino care. მივესალმოთ ანას. მადლობა პაატას ყოველთვის ჩვენ გვერდში დგომისათვის. მადლობა. როგორ ახარ? აბა. ვაი,